ფაქტიური საუბარი დაიწყო კვლავ აი მუდმივი დილემა ქართული პოლიტიკური პროცესის პარლამენტში ყოფნა არ ყოფნასთან დაკავშირებით. მე მგონი რაც თავი მახსოვს ეს თემა ყველა პარლამენტში აქტუალურდებოდა. Ну, საოცარი ქვეყანა ჩამოყალიბდი დამხრივ მართლაც ხო, ის ორგანო, რომელიც უნდა განსაზღვრავდეს ქვეყნის ბედს, მომავალს, აი შიგნით ყოფნა არ ყოფნა როცა იქნება განხილვის თემა. ეს ნიშნავს იმას, რომ ზოგადად დემოკრატიული პოლიტიკური პროცესი კარგავს ას, მაგრამ სხვა მხრივ რა არის ის ზემოქმედების ბერკეტი, რომელთაც შეიძლება აი ამ ბუნების ხელისუფლებაზე იმოქმედო. თქვენ თუ რჩებით პარლამენტში, თუ ზევ ამბობ. რა უნდა გააკეთოთ მაშინ იმისთვის, რომ სიტუაცია რამენერად შეიცვალოს უკეთესობის? მოდით, მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე გაკვეთილი უნდა გამოვიტანოთ და თქვენ სწორად დასვით. კითხვა, რომ თუ ჩვენ არ გამოვიტანეთ დასკვნები იმ შედეგებიდან გამომდინარე, რაც ამ ორი ბოლო განსაკუთრებით არჩევნების შემდეგ მივიღეთ, ხო? ჩვენ ვერ წავალთ წინ, რა და ხელისუფლების ცვლებისკენ ვერ წავალთ. პირველი რა ჩვენ გვაქვს გასაკეთებელი ოპოზიციას და ზოგადად ამას ჩვენ სტრატეგია აღმოჩენების ამოცანასთვის, ჩემ ამოცანასთვის, უნდა გავაფართოვოთ არეალი საკითხების, რომელზეც ოპოზიცია საუბრობს. მხოლოდ პოლიტიკურ კრიზისზე, მხოლოდ თუნდაც საკონსტიტუციო და სასამართლო რეფორმებზე საუბარი მნიშვნელოვანია, მაგრამ არ არის საკმარისი. ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმ ბევრ საკითხზე, რომელიც ხალხს აწუხებს. ჩვენ ამ ადამიანებს უნდა ვაჩვენოთ, რომ ჩვენ უბრალოდ ის კი არა ვაგვაქვს გამოცანათ, რომ მაინც და მაინც ხელისუფლებიდან გაუშვა ქართული ოცნება. არამედ შეგვიძლია ბევრი რამ გავაკეთოთ. ჩვენ გვჭირდება პატარ-პატარა გამარჯვებები ოპოზიციას, ხო? პატარ-პატარა გამარჯვებებში მე მივიჩნევ თუნდაც იმ ინიციატივებს, რომელიც საჭირო როტოა ხალხისთვის. მაგალითად ვიტყვი, ხო? ეს შეიძლება იყოს მაგალითისთვის, არ ვიცი, წამლის ფასზე რაღაც ინიციატივა, რაც შეიძლება გავაკეთოთ და მიუაწვეთ პარლამენტს ამ და თუნდაც ის აქციები აქეთ მიმართოთ და მივაღებიოთ რაღაც. ეს შეიძლება იყოს სიტყვაზე ვთქვათ იმ ეკონომიკური ინიციატივებთან დაკავშირებით, რომელიც ბევრი მცირე და საშუალო ბიზნესს აწუხებს და ამისთვის გავმართოთ აქცია. ჩვენ ხო აქციებს ყოველთვის მართავთ კონსტიტუცია, სასამართლო. ეხლა მოდი გულწრფელად ვთქვათ, ზოგიერთი ადამიანი, ვინც ჩვენ გვიყურებს ამას, რომ გავიგე ხა თქვენთვის ეს კონსტიტუცია არის, მაგრამ ეს სრულად პროპორციული, ასეთი პროპორციული ის რაღაცა ზოგიერთს გონია, რომ ეს არის სკამებისთვის ბრძოლა, ხო? ვინ მეტი შევა პარლამენტში ასე შემდეგ. მე რაც მაინტერესებს დღეს, აქ სად არის პოლიტიკური სპექტრი? ამას ბევრი ადამიანი სვავს ამ კითხოს. აი მე დღეს რაც მაწუხებს, აი მე ვფიქრობ, რომ ჩვენ რაღაცნაირად უნდა გავშალოთ ეს არეალი, რომ დიდი გამარჯვება მოდის მცირე გამარჯვებებით. ესე ერთიანად არ მიახსენ ხადი არ გამორიცხავს. არა, მაგას რომ მაგალითად როცა პოლიტ პატიმრების დიდი რაოდენობაა ციხეში, როდესაც ადამიანის სიკვდილი. მე გეთანხმები. მე გიორგი არ ვამბობ იმას, რომ ჩვენ თუნდაც მიხეილ სააკაშვილის თემა იქნება თუ ნებისმიერი სხვა თემა იქნება, ეხლა საკონსტიტუციო ცვლილებებს ჩვენ ხო ვერ დავივიწყებთ ეხლა პირიქით. ეს ერთ-ერთი ფუნდამენტური საკითხია და როცა ჩვენ ვამბობთ, რომ თუნდაც ის რატო ეშინია სრულად პროპორციული სისტემის და დაბალი ბარიერის, ეს ნიშნავს, რომ მაქსიმალურად გადანაწილდება ყველა ამორჩევლის გემოვნება და სიტყვაზე ვამბობ, თუნდაც ამარჩევნების პირველი ტურის შედეგები რო ავიღოთ, ხო, უკვე ოპოზიციაში იქნებოდა ქართული ოცნება, მე მიხვდით. ანუ მას აღარ ექნებოდა 76 მანდატი, მაგალითად საპარლამენტოზე რო გადავთვალოთ. იგივე არის იმ დიდ ქალაქებში, სადაც 60-40-ზე წააგო პირველი ტური ფაქტობრივად, ხო, სადაც მეორე ტურში რაღაცა მექანიზმებით 50-ს გადაღლახა, ну, დიდი ვირის ვაივაგლახით. ანუ ამიტომ ეშინია, მაგრამ ჩვენ ხო მეტი მხარდაჭერა გვინდა. მოდი ორი ამოცანა უნდა დავისახოთ. პირველი, ეს არის რომ 2 მილიონზე მეტი ამომრჩეველი უნდა მოვიდეს აუცილებლად. ანუ გავააქტიუროთ ამომრჩეველი ადამიანები, ვინც არ დადიან არჩევნებზე. ხო, ეს ნახეთ, ხელისუფლება შეიცვალა 2012 წელს, იმიტომ რომ 2 მილიონს გადააჭარბა ამომრჩეველთა რაოდენობამ. ის 800-დან 900,000-ამდე ნაციონალურმა მოძრაობამაც აიღო 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში, მაგრამ არ აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ 50-50-ზე პროპორციულ მაჟორიტარულ სისტემაში ის ეწოდებული აი მესამე პოლიტიკური სუბიექტების ჩვენი ამოცანა, დიახ, ამას მოძრაობას თავის მაქსიმუმ იმას აქვს, ეხა ის 500,000 ხმა არის და სააკაშვილი საქართველოს ჩამოსვლა მითუმეტეს მობილიზება. ამიტომ მე მაგალითად ჩვენ სტრატეგიულ ამოცანას, სტრატეგია აღმაშენებლისთვის, არ ვიცი, სხვა პარტიები თავისას იმშვენებენ ამოცანათ რას თვლი? როგორ გავააქტიუროთ ადამიანებს, ანუ როგორ გავზარდოთ мотиваცია იმ მოქალაქეებში, რომელიც ამბობენ, რომ არ აქვს აზრი არჩევნებზე მიშლას. სულ ერთი და იგივე ხდება. ჩემთვის არავინ არ არის. ჩვენ ხო ეს გვესმის ყოველთვის. ჩემც მე უნდა ვაჩვენო და აი გულწრფელად ვეუბნები, რომ ჩემი ამოცანა ეს არის, რომ თქვენ შემოკარგებო გაჩვენოთ, რომ ჩვენ თქვენთვის ვართ. თქვენთვის არსებობთ, იმისთვის ვიბრძვით, რომ ეს ქვეყანა წინ წავიდეს. ეხლა ერთ საკითხში ვთქვი კიდე და დავამთავროთ რამდენი წელი. აი მე და ბადრი ვსაუბრობდით შემოსვლამდე და ესე ხუმრობით ვამბობდით, მაგრამ უბრალოდ წარმოვიდგინოთ ეხლა
არჩევნების შედეგები, თუნდაც გასულ საპარლამენტო არჩევნების შედეგები, სადაც ჩვენი ტიპის პარტიებს აქვთ საკმარისი რაოდენობა იმისთვის, რომ ჩვენს გარეშე ვერ ფორმირდება ხელისუფლება. დღეს ხო სხვა საქართველოში ვიცხოვრობთ. აი გულწრფელად ახლა ჩვენ არც არავისი ეს არ არის საკამათო პოლიციური მთავრობა ამ შემთხვევაში ნებისმიერ გიორგი მე არ ვამბობ მარტო იმ ხო ანუ მე უბრალოდ ნახეთ რას მარტო იმიტო კი არა რომ რაღაც აი ის შიშები რაც არის და მინდა მოქალაქეებს ვთქვა რომ აი ნაციონალ მოძრაობა დაბრუნდება აქედან რევანში იქნება ამავდროულად ჩვენ ამისი მსხვერპლის ფუნქცია შეგვიძლია შევასრულოთ რომ არ მიუცეთ გასახანი არავის რომ იყოს დავივიწყოთ ეს დაჭერები კაცო ბოლოს და ბოლოს ჭირდება ამ ქვეყანას 3,700,000 კაცი დავჭით ოფიციალურად თორე 1,200,000 კიდე იმ გამოკითხების მერე რა ქვია იმ სოციოლოგიური კვლევის შემდეგ თუ რა ქვია მას დააკდა ხო მოსახლეობა აღარ დავრჩით რა აღარ დავრჩით ქვეყანაში დაიცალა წავიდა გადასახლდა დაინგრა ოჯახები ბავში ბებია ბაბუასთან ისდება სოფლიო ვითარდება ჩვენ სადა ვარ ჭაობში ზოგჯერ გონია საქართველოს მოქალაქეებს რომ აქ იწება და აქ თარდება სამყაროდ ესე არ არის ჩემოკარგებო დაფრინავენ უკვე კერძო კომპანიები მარსზე უშვებენ იმას და ჩვენ იმაზე ვლაპარაკობთ აპლიკაცია მუშაობს თუ არა ჩვენთან და კოვიდს გადავამოწმებ თუ არა რა და ეხლა რა როდემდე უნდა ვიყოთ ამ ემაში რა ბოდიში და ვარ ძალიან დიდ ასე ვთქვათ რა ვიცი რა არ მინდა ეხლა ცუდიში თქვენ შეგვიძლია ისე აღარ ვახსენოთ ხო ანუ და ანუ მე გულწრფელად ვამბობ რომ მოვინდომოთ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს ვაჩვენოთ გავააქტიუროთ ეს ხალხი არჩევნებისთვის მაგრამ ამას ჭირდება დრო და ამას ჭირდება ფართო არეალი რომ ვაჩვენოთ რომ ჩვენ საჭირო არა ჩვენ გიორგი აი გულწრფელად მე ჩემი ჩემთვისაც მაქვს ეს ამოცანა რომ ხალხს უნდა ვაჩვენოთ ჩვენი საჭიროება ხო თუ ვერ ვაჩვენე ხა გამობმული კი არა ვარ ამ პოლიტიკას კაც თუ არა მაქვს ხარდაჭერა წავალ მივხედავ ჩემს სახლს მაგრამ მინდა ამ ქვეყნის აღმშენებლობაში რაღაცა შეწრილი შევიტანო რა აი ეს არის ჩემი საშუალება მოგეცემა